ხალხო დამცველის და იუსტიციის მინისტრის დაპირისპირება გრძელდება ომბუდსმენმა პენიტენციური სისტემა კონფიდენციალური ინფორმაციის გასაჯაროვებაში დაადანაშაულა ნინო ლომჯარიას თქმით პენიტენციური სამსახურის მიერ მის პატიმრობასთან პატიმრებთან შეხვედრის ინფორმაციის გავრცელება დანაშაულია რადგან მას არ ჰქონდა თანხმობა მსჯავრდებულების ან შეხვედრის გასაჯაროვების დაირღვა თუ არა კანონი და რა იყო შეხვედრის დეტალების გასაჯაროვების მიზანი გიორგი ბურჯანაძე სახალხო დამცველის წარმომადგენელია ჩვენი გადაცემის სტუმარი რომელსაც ამ საკითხის გარდა მიმდინარე სხვა თემებზეც უნდა ვკითხოთ აუცილებლად გიორგი უკვე ხაზზეა როგორც სახალხოებისა ბატონო გიორგი მადლობა რომ ხართ დღეს ჰეშტეგის სტუმარი ბატონ გიორგი, სახალხო დამცველი საქართველოს მთავრობას მიმართავს დღეს გააკეთა მან განცხადება, რომ მთავრობამ გააკეთოს ომბუდსმენის მხარდამჭერი განცხადებები და მისცენ სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლებს უსაფრთხოდ მუშაობის გარანტიები. საკმაოდ მძიმე შინაარსი აქვს ამ განცხადებას. რამ განაპირობა ასეთი ვითარება ამით რომ დავიწყოთ? მადლობა. ამ განცხადების მიზეზი ერთი არის, ეს არის ის რომ ის კამპანია რომელიც სახალხო დამცველის და სახალხო დამცველის აპარატის მიმართ მიმდინარეობს უკვე მთელი ამ კვირის განმავლობაში იღებს საკმაოდ შემოშფოთებულ ხასიათს რაც გულისხმობთ ამაში. კვირის დასაწყისში გასაჯაროვდა ჩანაწერები სადაც იმ შეხვედრის სადაც სახალხო დამცველის წარმომადგენელი ხვდებოდა კონკრეტულ პატიმრებს. შემდგომ გასაჯაროვდა ინფორმაცია იმის შესახებ რომ სახალხო დამცველი შეხვდა კონკრეტულ პატიმრებს. გულისხმობ გუშინდელ შემთხვევას. ეს ყველა შემთხვევა წარმოადგენს საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ ორგანული კანონის დარღვევას. ჩვენი კანონმდებლობის მიხედვით საუბარია იმის შესახებ, რომ ჩვენი შეხვედრა უნდა იყოს კონფიდენციალური. კონფიდენციალობა გულისხმობს იმას, რომ როგორც შინაარსი უნდა იყოს კონფიდენციალური, ასევე შეხვედრის ფაქტი უნდა იყოს კონფიდენციალური. უშინდელი შემთხვევა არ წარმოადგენს უბრალოდ პერსონალური მონაცემების ინფორმაციის, ესე ვთქვათ, გასაჯაროებას, განსხვავებით წინა შემთხვევებისგან. ეს იყო კაფიო დისკრედიტაციის მცდელობა იმის, რომ სახალხო დამცველის საქმიანობის ეფექტურობა იქნას შეზღუდული. უკი საქართველოს სახალხო დამცველის გადაადგილება გასაჯაროვდება ყველა კონკრეტულ შემთხვევაში, მერწმუნეთ ამას ექნება ისეთი ესე ვთქვათ, მსუსხავი ეფექტი, რომ ჩვენი საქმიანობა მინიმიზირდება, არც ერთ პატიმარს აღარ გაუჩნდება სურვილი იმის, რომ ჩვენ მოვმართოთ. ჩვენი საქმიანობის ქვაკუთხები ეფუძნება იმას, რომ ჩვენ ვართ დამოუკიდებელი უწყება და ამ დამოუკიდებლობასთან ერთად ჩვენ ვმუშაობთ ნდობაზე. ჩვენ გვაქვს ნდობა ერთის მხრივ იმ ბენეფიციარების, რომლებიც ჩვენ მოგმართავენ და მეორის მხრივ უწყებების, რომელთანაც ჩვენ დიალოგზე ვართ. დიახ, ბატონო გიორგი, თქვენ თქვით რამდენი ის მდგომარეობა, როდესაც ესე ვთქვათ, საქართველოს სახალხო დამცველის პენიტენციურ დაწესებულებაში გადაადგილება, ესე ვთქვათ, აღირიცხება წუთობრივი სიზუსტით მიეწოდება რამდენიმე წუთიანი განსხვავებით კონკრეტულ მედია საშუალებებს და ფოტოში მიეწოდება, ესე ვთქვათ, ვრცელდება ინფორმაცია სხვადასხვა ვებგვერდის საშუალებით, წარმოადგენს ჩვენ საქმიანობის ხელშეშლას, მიზნად ისახავს იმას, რომ ჩვენი ეფექტურობა შეიზღუდოს და სახელმწიფო აქვს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 352 მუხლით განსაზღვრული დანაშაული. ეს დარღვევა მარტო ეროვნული კანონმდებლობის და სახალხო დამცველის შესახებ ორგანული კანონის დარღვევა არ არის. არსებობს ეგრეთ წოდებული ფაკულტატიური ოქმი, გაეროს წამების საწინააღმდეგო კონვენციის რომლის მიხედვითაც საქართველოს სახალხო დამცველი წარმოადგენს პრევენციის ეროვნულ მექანიზმს. და ამ კონვენციის მიხედვით პირდაპირ არის განსაზღვრული, რომ ესეთი ინფორმაცია არ შეიძლება გასაჯაროვდეს. ამ ინფორმაციის გასაჯაროვების უფლება გვაქვს ჩვენ, თუ კი კონკრეტული თანხმობა გვექნება, ან შეიძლება ეს ინფორმაცია გაასაჯაროს უშუალოდ. და გასაჯაროებაზე მინდა დაგისვათ კითხვა თქვენ თქვით რომ აი გუშტელი გავრცელებული განცხადება და რიგი განცხადებები აღნიშნეთ საინტერესოა ის სახელები რომელიც დასახელდა ამ განცხადებებში საინტერესოა თავ ხელისუფლების მხრიდან რატომ იყო მნიშვნელოვანი სწორედ ამ სახელების ესე გამოკვეთა რას გეუბნებათ თქვენ ეს ამბავი უნებრივია ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ იმის შესახებ რომ სახელზე არის დისკრედიტაცია მის ნათვის ახავს იმას რომ მცდელობა არის სპეციალური პენიტენციური სამსახურის მიერ იმის რომ ჩვენ ამ შემთხვევაში გარკვეული პოლიტიკური ნიშნით დაყოფა მოხდეს ხალხი ეს გარკვეული ხაზგასმახტება მათი წარსულის ასევე ხაზგასმახტება იმის რომ სახალხო დამცველი არ ხდება ყველა პატიმარს რათა ერთგვარი შურული და განხეთქილება ჩამოვარდეს პატიმრებზე სახალხო დამცველ შორის და პატიმრებს გარკვეული ნდობა შეერყათ სახალხო დამცველის მიმართ. ეს ჩვენ საქმიანობას პირდაპირ უტყავს, ეს ირიბად ახდენს უკვე გავლენას კონკრეტულ პატიმრებზე და მათ უფლებებზე.
ძალიან ხშირ შემთხვევაში პატიმრებისთვის უკანასკნელი იმედი სახლო დამცველია. ძალიან ბევრ შემთხვევაში ჩვენ მოგმართავენ და ჩვენ ვახდენთ მათი უფლებების დაცვის კუთხით სხვადასხვა ინფორმაციის მოძიებას ან მოთხოვნას, რომ მათი უფლებები იქნას აღდგენილი. ამ ტიპის საქმიანობის შედეგად, ამ ტიპის დისკრედიტაციის შედეგად ბუნებრივია არსებობს რისკი იმის, რომ შეირყეს ჩვენი ეფექტურობა, გარკვეული ნდობა ჩვენ და პატიმრებს შორის, რომლებიც წლების განმავლობაში შენდებოდა. და საბოლოო ჯამში მივიღოთ ის, რომ იუსტიციის მინისტრის მცდელობა არის ის, რომ ამ შემთხვევაში მოხდეს გარკვეული ნდობის დაკნინება პატიმრებს და ჩვენ შორის, რაც ბუნებრივია მიზნად ისახავს იმას, რომ ჩვენი საქმიანობა იქნას შეზღუდული. მოკლედ, უმრავლესობის ლიდერმა მამუკა მდინარაძემაც გააკეთა დღეს ამასთან დაკავშირებით განმარტება. ივანეს კითხვის გაგრძელება არის. პრინციპში მამუკა მდინარაძემ თქვა, რომ ომბუდსმენს უთხრეს, რომ მის ციხეში დადის მხოლოდ ცნობილ პატიმრებთან, ამის შემდეგ ლომჯარი ისევ ნაცმოძრაობის ლიდერებს შეხვდაო. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს არის პასუხი, რატომაც გასაჯაროვდა ციხეში თქვენი ვიზიტი? უნებრივია, ჩვენ როგორც ვფიქრობთ, ეს არის დისკრედიტაცია ჩვენი აპარატის მიმართ და ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც მე გითხარით, ეს არის ის, რომ გარკვეული დაყოფა მოხდეს ადამიანების პოლიტიკური და არაპოლიტიკური ნიშნით და გარკვეული უნდობლობა დამყარდეს ჩვენსა და პატიმრებს შორის. ამას ისახავს მისნად ეს განცხადება და სწორედ ის განცხადებაც, რომელიც თქვენ ძანეთ, რომელიც გავრცელდა უმრავლესობის ლიდერის მიერ, უნებრივია ამას ადასტურებს. აქვე უნდა აუცილებლად წავიკითხო სპეციალური პენიტენციური სამსახურის განმარტებაც, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გამოქვეყნა, მათ არ აქვთ სამწუხაროდ ჩვენს გადაცემაში პასუხის საშუალება და თუ შეიძლება რომ წავიკითხავ რამდენიმე არგუმენტს, რა პასუხი გასცეს თქვენს პრეტენზიებზე, რაც ეხება ამ ვიზიტის, ვისთან იყო ვიზიტი, ამ ინფორმაციის გასაჯაროება. სპეციალური პენიტენციური სამსახური მიიჩნევს, რომ თუ სახალხო დამცველი მის გამო მივიდა პენიტენციურ დაწესებულებაში გაუფრთხილებლად, რომ საკუთრივ დაწესებულებაში ვიზიტის ფაქტის მედიისგან და ფართო საზოგადოებისგან გასაიდუმლოება სურდა, მოცემული საიდუმლოების მედიისგან დაცვის გარანტი სპეციალური პენიტენციური სამსახური არამთუ პრაქტიკაში ვერ იქნება, მას ამგვარი ვალდებულება არც კანონით არ აკისრიაო. ეს მოინიშნეთ, ბატონ გიორგი, ამაზე უნდა კითხოს, ვალდებულება აქვს თუ არა. პირიქით, მედია საშუალებების მხრიდან შემოსულ კითხვას იმის შემდეგ, მართალია თუ არა, რომ სახალხო დამცველი პენიტენციურ დაწესებულებაში მივიდა, სპეციალური პენიტენციური სამსახურის შესაბამისი დეპარტამენტი ვალდებულია პასუხი გასცესო. აი ეს არის რაღაც ძირითადი ამონარიდი, რა პასუხით გასცეს დღეს თქვენს პრეტენზიას. აი ვალდებულებაზე იყო, რომ ვალდებულია პენიტენციური სამსახური, რომ მიაწოდეს მედიას ინფორმაცია ამ შეხვედრების შესახებ, მით უფრო როცა ისეთ მსჯავრდებულებთან შეხვედრას ეხება, რომელიც არის საჯარო ინტერესის საგანიო. აი რა პასუხს გასცემთ? რამდენად არის არგუმენტირებული და მისაღები არგუმენტი თქვენთვის ეს პასუხი? სამწუხაროდ, აი მართლა გულახდილად რო გითხრათ, ეს არის სრულიად არასერიოზული ტიპის, არასერიოზული და არასწორი განცხადება. აი გულახდილად რო გითხრათ, მე ჩემი სოციალურ მედიათაც გავორცელი ამის შესახებ ჩემი შეფასება, მგონია რომ სრულიად არასწორი და რეალობასასწნელი შეფასება იმ ერთი მარტივი მიზეზის გამო. ისინი ჩახედავენ საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ ორგანულ კანონს, იქ პირდაპირ წერია, რომ ჩვენი შეხვედრა არის კონფიდენციალური. კონფიდენციალური იმას კი არ ნიშნავს მარტო, რომ ჩვენი ოთახში ყოფნისას ჩვენი მოსმენა არ შეუძლიათ. არა, ეს ნიშნავს ასევე იმას, რომ თუ ვისხვდებით, ეს ინფორმაცია არ უნდა გასაჯაროვდეს. დიახ. ბატონო გიორგი, ეს გასაჯაროვება ინფორმაციის, თუ შეიძლება თუ შეიძლება. ბოდიშ გიხდით, ეს ნიშნავს იმას, რომ სახალხო დამცველი თვითონ წვეთს კონკრეტულ პატიმართან კონსულტაციის შემდგომ ამ ინფორმაციას ის გაასაჯაროებს, არ გაასაჯაროებს, თუ როგორი გზით იმოქმედებს ამასთან დაკავშირებით. აი გასაჯარო, დიახ, ამასთან დაკავშირებითაც იყო მინიშნებული, რომ სახალხო დამცველმა არაერთხელ გაასაჯაროვა თავადო შეხვედრის შესახებ ინფორმაციაო და ანუ ამ შემთხვევაში პრინციპში თქვენი პასუხი უკვე იყო, რომ თუ არის თანხმობა გასაჯაროების შესახებ, ასაჯაროვთ. ეს განცხადება მას არ აქვს წაკითხული საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ ორგანული კანონში, სადაც წერია, რომ კონფიდენციალურია. ეს სიტყვა კონფიდენციალური თუ ვინმეს არის მის შინაარსი, გულისხმობს იმას, რომ არ უნდა მოხდეს როგორც შინაარსი, ასევე უშუალოდ თუ ვისხვდება სახალხო დამცველი. თუ დაუშვა სახალხო დამცველის შესახებ ორგანული კანონი არ აქვს ვინმეს წაკითხული, შეიძლება მას ქონდეს წაკითხული წამების საწინააღმდეგო გაეროს კონვენციის ფაკულტატიური ოქმი, სადაც უფრო მკაფიო წერია კიდევ ერთ დაზუსტებით იმის შესახებ 21 მუხში, რომ ესეთი ინფორმაციის გასაჯაროება არ უნდა მოხდეს.
ასე რომ როცა ამ ტიპის გადაწყვეტილებას იღებს კონკრეტული სახელმწიფო მოხელე, ის არბობს კანონს და ეს განცხადება სრულიად აცდენილია ყველანაირ სამართლებრივ რეალობას. ელემენტარულად არასწორია და ამიტომ მიღიმებოდა, როცა ამ არგუმენტს მე მისმენდი, როგორც ესე ვთქვათ, ეხლა ისევე მასში, როცა ეს გამოქვა. დიახ, ბატონ გიორგი, აუცილებლად კითხოთ ჩვენ ციხის კადრების და არქივების პრაქტიკის შესახებ. ჩვენ ამ კურსის განმავლობაში ასევე ვსაუბრობდით ამ საკითხზე და შემთხვევაში, როდესაც საქმე დგება მაშინ, როდესაც კონკრეტულ პარტიმარს აღარ დაზიანება აღენიშნება ან ასე შემდეგ და დღესდღეობით დგას სწორედ მსგავსი ტიპების ესე ვთქვათ ვიდეო ჩანაწერების მოპოვება, ხშირ შემთხვევაში პასუხი პეტენციური სამსახურიდან დეპარტამენტიდან არის ხოლმე ის, რომ ან არ არის არქივში ჩანაწერი, ან საერთოდ არ მოიპოვება, ან საერთოდ პასუხიც არ არის ესეთი საკითხით. მოკლედ ვცხადებ და ამდენ ჩვენ ხომ ნახეთ, რომ კარგ არქივში ნახავს. კი, თუმცა არქივი არის, თუმცა განახა შეხვედრაზე. თუმცა გააჩნია დროს, როდის იქნება ეს არქივი ღია, ასე შეიძლება ითქვას. ამდენად გამართლებულია სამართლებრივად ასეთი არქივების საერთოდ ესე ვთქვათ შენახვის პრაქტიკა და უკვე მეორე ნაწილი იქნება ჩემი კითხვის, მაშინ ესე ვთქვათ გასაჯაროება, როდესაც რაღაც კონკრეტულ მიმართულებისთვის არის საჭირო. აბსოლუტურად სწორი კითხვა. ჩვენ ახლა გადავდივართ იმ საკითხზე, რომელიც შეეხებოდა კომიტეტს, სადაც გამოქვეყნდა კონკრეტული რამდენიმე ვიდეო ჩანაწერი, თუ არსებობს ხუთამდე, რომელიც შეეხებოდა ნაწილში ჩადგენს ახლოდამცველის აპარატის წარმომადგენლები, ნაწილში უშუალოდ თანამშრომლები. თქვენ ნახოთ მომწეს ეს საშალავსრულების და პროგრესის ყოფილი სამინისტროს მინისტრის ბრძანება არის ესეთი 35-15 ბრძანება, რომელშიც საუბარი არის იმაზე, თუ რა შემთხვევაში შეიძლება მოხდეს ინფორმაციის დაარქივება. ნებისმიერ ციხეში ინფორმაცია ავტომატურად იწერება, ამისთვის არის 30-დღიანი ვადა დადგენილი, რომლის განმავლობაშიც ხდება ამ ჩანაწერის შენახვა, მაგრამ ამ 30 დღის შემდეგ ის ავტომატურად იშლება. მაგრამ ამ 30 დღეს ზემოთ, ესე ვთქვათ, კონკრეტული ჩანაწერის დაარქივება რომ მოხდეს, ამისთვის არის კაფიური განსაზღვრული საფუძვლები. და თქვენ სწორი თქვით, ძალიან ხშირად მაგალითად შეიძლება ამ 30 დღის გასვლის შემდეგ მოგმართოს ჩვენ კონკრეტულმა პატიმარმა, ან ესე ვთქვათ, ამ წერილების მიმოწერა შეიძლება ვერ მოესწროს და უმეტესად პენტენციური სამსახურიდან პასუხი მოდის, რომ ესეთ ჩანაწერები მათ არ აქვთ. შესაბამისად ის რაც კომიტეტზე ვიხილეთ ჩვენ, ეს იყო პერსონალური მონაცემების, აი დარგოვის ერთ-ერთი ყველაზე კლასიკური ნიმუში. როგორც სხვადასხვა მიმართულებით, ამ შემთხვევაში დარგოვული იყო პირველ რიგში ის, რომ ამ ვიდეო ჩანაწერების შენახვა მოხდა კანონის დარგოვით. მე ეს ოთხი არავითარ ინფორმაციას არ იძლეოდა ბატონ გიორგი, აი ამ შეხვედრაზე წარმოადგენილი ვიდეო მასალა, რა იყო მიზანი აი ამ ვიდეოს წარმოადგენით და რას ამხედავთ? ხედავთ დარგოვა ქონდა ჩვენ გასაჯაროებით, ან ეს ერთ-ერთი რაც თქვენ თქვით, ეს არის წარმოდგენა, მას არანაირი ლეგიტიმური მიზანი არ ქონა იქ წარმოდგენა, მაგრამ სანამ გასაჯაროებამდე მივალთ, მანამდე ორი ტიპის დარგოვა გვაქვს უკვე. იუსტიციის სამინისტრომ რომ ეს ვიდეო ჩანაწერები შეინახა, ნაწილი ამ ვიდეო ჩანაწერების შენახვა სრულიად უკანონოდ არის განხორციელებული, იმიტომ რომ არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ არსებობდა. მეორე შემთხვევა, ამდენი ხნის განმავლობაში მათი შენახვა ასევე მიგვაჩნია, რომ უკანონოა და არგოს კანონმდებლობას, და მესამე, ეს არის გასაჯაროება. ასე რომ სწორედ ამიტომ ამ ნაწილში ჩვენ მივმართეთ სახელმწიფო ინსპექტორს, მიგვაჩნია, რომ პერსონალური მონაცემების მოწესრიგებელი კანონმდებლობა იუსტიციის მინისტრმა და სპეციალური პენტენციური სამსახურის წარმომადგენლებმა დაარღვიეს, თან სერიოზულად დაარღვიეს. და იმის ვიტოვებ ჩვენ, რომ ამ კუთხით ინსპექტორის რეაგირება იქნება დროული, სწრაფი, ეფექტური და გამოვლინდება და დადგინდება იუსტიციის მინისტრის მიერ პერსონალური მონაცემების მოწესრიგებელი კანონმდებლობის დარღვევა და შესაბამისი სანქციას დაეკისრება. დიახ, ბატონო გიორგი, აი ბოლო შეკითხვას დაგისვამთ და ამით შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. ეს ბოლო პერიოდში სახალხო დამცველის მიმართ გაკეთებული კრიტიკა ინსტიტუტის მიმართ და ასევე შეიძლება ითქვას ბერგან დაიწერო პერსონალური მიმართებებიც იყო, თუმცა გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, თუ რა მართველი გუნდს უკვე აღარ მოწონს თავად ასე უმრავლესობის მიერ არჩეული სახალხო დამცველი, თუ შეიძლება ამთქვა, თუ არსებობს რაიმე სახის ბერკეტი, რომ ესე ვიტყვი ბჭალებში, რომ გამოასწოროს უკვე ესე ვთქვათ დაშვებული შეცდომა. დაშვებული შეცდომაში რა გულისხმობს? აი სწორედ არ მოწონება მათი გადმოსახედიდან ბუნებრივია ის ადამიანი, ვინც თქვათ აი ამ მოვალეობას ასრულებს. თავდაზე აირჩიეს, ნდობა გამოაცხადეს, თუმცა ეხლა როგორც ხედავთ თარმიმდევრული განცხადებებით საერთოდ სხვა მიმართულებაა. დღესაც ახლოდამცველი ერთი მკაფიო რამ თქვა და წინა დღეებშიც კომიტეტზეც ვისაუბრეთ. ჩვენი მიზანი არ არის პოლიტიკურ პროცესებში მივიღოთ მონაწილეობა.
რომელ პოლიტიკურ ჯგუფს მოეწონებით ან არ მოეწონებით, ეს ნამდვილად არის ჩვენი დღის წესრიგი. ჩვენ უგაჩნია, რომ ვართ ამ შემთხვევაში ხელისუფლების შემადგენელი ერთ-ერთი ნაწილი, მუშაობთ იმისთვის, რათა ადამიანის უფლებები იყოს დაცული და ნამდვილად არ ვფიქრობთ იმაზე, ვის მოწონვართ და ვის არ მოწონვართ. ჩვენ გვაქვს ერთი ამოცანა, ეს არის ჩვენი საქმე და ამ კუთხით ვმუშაობთ. საერთოდ ამ შოუს მერც მე გააგზავნე კარგი საკანონმდებლო და ესე ვთქვათ ინსტიტუციური გარანტიები. სახელმწიფოდამცველი არის კონკრეტული ვადით არჩეული და დამოუკიდებელი, ასე რომ ამ კუთხით არ არსებობს არანაირი რისკი და გამოწვევა. საქართველოს სახელმწიფოდამცველი უამრავი გულანთებული თანამშრომელი მეთმანეთერს გამოვიყენებ და დიდ მადლობას მოვახსენებ მათ მუშაობისთვის. ისინი ძალიან ბევრს დადიან ციხეებში, ძალიან ბევრს დადიან მოქალაქეებთან, ძალიან ბევრს მუშაობენ და მერცმუნეთ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენზე დაკისრებული მანდატი, ჩვენი კომპეტენციის, რომელიც ჩვენ შემთხვევაში შეიძლება არ იყოს ისეთი ძლიერი, როგორც ფაუწეების, მაგრამ რაც შეგვიძლია ვაკეთებთ, მუშაობთ ბევრს და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ უკეთ და უკეთ შევასრულოთ ჩვენი მანდატი. ბატონ გიორგი, ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ, აუცილებლად თუ შეიძლება. დამსვენის მიმართ განახორციელებს ზემოქმედებას იმისთვის, რომ ჩვენ საქმიანობა შეგვეშალოს, ჩვენ საქმიანობა შეეშალოს წელი, ის ჩაიგდეს დანაშაულს. და ვინც ჩაიგდეს დანაშაულს, ჩვენ გვაქვს მოლოდინი იმის, რომ საგამოძიებო ორგანოები, საქართველოს გენერალური პროკურატურა განახორციელებენ შესაბამის საგამოძიებო მოქმედებებს და მისცემენ შესაბამის პირას პასუხს. ბატონ გიორგი, აი ბოლოსთვის, აი მართლა განმარტებისთვის მინდა კითხოთ კიდევ ერთხელ. ანუ თქვენ საუბრობთ, რომ ეს შეხვედრა და სახალხო დამცველისა და იუსტიციის მინისტრის ერთგვარი დაპირისპირება რაღაცა ცოტა რთულ ფორმებს იღებს და თქვენ თქვით, რომ ეს არის დისკრედიტაციის მცდელობაო, ხო? მე მინდა კითხოთ, აი რა ფორმით იქნება მისაღები სახალხო დამცველის მუშაობის შეფასება ზოგადად, რომ არ აღიქმებოდეს ნორმალურ მოცემულობაში ზე ცოტა. აი როგორ წარმოგიდგენიათ სახალხო დამცველის მუშაობის შეფასება და კრიტიკა? სახალხო დამცველის საქმიანობა ჩვეულებრივად ისევე ექვემდებარება კრიტიკას, როგორც ნებისმიერი სახელმწიფო ორგანოს საქმიანობა. ჩვენ კრიტიკის მიმართ კი არ გვაქვს პრობლემა. იუსტიციის მინისტრის გამოსვლებზე ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენი შეფასება გვაქვს, რომელიც ის კომიტეტში გამოვიდა, ის იყო კრიტიკული ჩვენს მიმართ, მაგრამ ჩვენ ამასთან დაკავშირებით პრობლემა იმ კრიტიკაზე კი არ გვაქვს. ყველა ის საკითხი, რომელიც მან აღნიშნა, ზოგიერთ შემთხვევაში იყო მცდარი ინფორმაცია, ზოგიერთ შემთხვევაში მისი არასწორი ინტერპრეტაცია და რაც ყველაზე მთავარია, ის ამ ყველაფერზე საუბრობდა იმისთვის, იმის გამო, რომ მას არ ქონდა პასუხები იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიცაც ჩვენ ანგარიში წავდგეთ კომიტეტის წინაშე. ეს მარტივი ამოცანა ქონდა ამ ყველაფერს, მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენ იმ კრიტიკის და იმ საუბრის, ესე ვთქვათ, წინააღმდეგი არ ვართ. ყველა შეუძლია საფოდამცველი აკრიტიკოს. ჩვენ იმ საკომიტეტო მოსმენასთან დაკავშირებით პრობლემას ვხედავთ იმას, რომ იუსტიციის მინისტრმა წარმოადგინა უკანონოდ მოპოვებული შენახული და ესე ვთქვათ, მოახდინა ამ ვიდეოების შემდგომ გასაჯაროება. ამ კუთხით მიგვაჩნია, რომ ამ კანონი დაარღვია, მაგრამ ის ქმედება, რომელიც გუშინ განხორციელდა, გუშინ განხორციელებული ქმედება, ეს მას არ ქონა მიზანი, რომ მოახდინა გარკვეული კრიტიკა, მას არ ქონდა მიზანი, რომ გარკვეულ შემთხვევაში მოეხდინა, ესე ვთქვათ, რაიმე ოპონირება მოეხდინა ჩვენთვის. გუშინ განხორციელდა დანაშაულის შემადგენლობა, რომელსაც ჰქვია სახალხო დამცველის საქმიანობის ხელის შეშლა, რომელიც აკრძალულია სისხლის სამართლის კოდექსის 352 მუხლით. დამცველობა ეკრება, ბატონო გიორგი, გითხარით და დავასრულოთ. ანუ სახელმწიფო ინსპექტორს მიმართეთ, ხო? ჩვენ მიმართეთ საქართველოს გენერალურ პროკურატურას, ჯერი მაცია, ჩვენ უნებრივია სისხლის სამართლებრივი დევნის ჩვენ თვითონ განხორციელების უფლებამოსილება არ გვაქვს. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის დანაშაული, ჩვენ ამის შესახებ მოვახდენთ ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორის, მეგობრის და მხარდამჭერის ინფორმირებას, იმაც ვიტოვებთ, რომ ისინი ჩვენ ამ შემთხვევაში დაგუჭერენ ფარს. დღეს იუსტიცია, დღეს სახელმწიფოდამცველმა მიმართა ასევე საქართველოს მთავრობას, მიმართა ასევე საქართველოს პარლამენტს, იმისთვის, რათა ჩვენ საქმიანობის არ შეეშალოს ხელი და კონდეს გარანტიები იმის, რომ ჩვენ ის საკანონმდებლო ჩანაწერი, რომელიც ნორმაში გვიწერია და რომელიც ამბობს, რომ ჩვენი შეხვედრა კონფიდენციალურია, ეს საკანონმდებლო ჩანაწერი არ დარჩეს ჩანაწერად და უზრუნველყოფილი იქნას, უზრუნველყოფა გულისხმობს იმაში, რომ პრაქტიკაში ხელი არ უნდა შეგუშალოს და თუ ვინმე ხელს შეგუშლის, მოხდეს მისი სისხლის სამართლებრივი დევნა. დიდი მადლობა, ბატონ გიორგი. მადლობა. გიორგი ბურჯანიძე სახალხო დამცველის მოადგილე იყო ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი.